Patumși jurnalul OK Saiubleo Sagamo Gaimer, Tahoni Sebis, tematica am gerat prangulist Ilieho, Sagamo Snobili Sahebi, Modisperos, Armamat Kelebi, Mitzveulist, Omrebide, jurnalist, Hertkulim, Ketholebi, Estrebotnen, Namstrebis, Twist, Amahali Sebeli, Tajul Doebats Gaimer, Tahoni Sebas, Sasum, Role, Port, Imaspins Lopta. Cels vemzate bitahale ok Batumis gamocemistvis, shevkribet qvelaze Batumur adgilas, traditsiul adgilas, namdvili batumelebi, rata uket gagvetsno da upro organuli gamosuliqo is jurnali, imitom rom ar gvinda rom chven kondes khol samokhvareblo damokidebuleba am khalakisadmi, chven gvinda vikiznot tavi am khalakis natsilat. Da, ძალიან მიხარია რომ აი ნამდვილი ბათუმელები იყვნენ დღეს ჩვენი სტუმრები და იმედი მაქვს მათ საინტერესო ისტორიებს მალე სექტემბრის ნომერში უკვე იხილავთ ოქეის ბათუმის ფურცლებზე. Ლეპორტ აპარტოტელში ხსნით სხვის პროდუქტების რესტორანზე ფრანგულ ბულანჟერიას. ლეპორტში მოს სტუმრებს ვთავაზობთ ბრიტანული ბრენდის სპეშალტი ყავას და ფრანგულ ბულანჟერიას. Მაქვს ამბიცია რომ ლეპორტი ამ წლის გასტრონომიული აღმოჩენა იქნება ბათუმისთვის და საქართველოსთვის. Okay, is partize დავდივარ უკვე თითქმის მე-3 წელია და მინდა აღნიშნო რომ უკვე მეორე წელია აქტიურად ვიგებ პრიზ, რაც ძალიან მახარებს. Შარშანი ყოდა მოვიგე საპრეზიდენტო ნომერი. Წელს კი არაჩვეულებრივი სასტუმროს მიერ დასაჯუქრებული ვახშამი, რომელსაც აუცილებლად დავესწრები და მიხარია რომ ესე იღბლიანად დასრულდა დღეს ჩემთვის ეს საღამო. Ფანტასტიკური საღამოა. Მიხარია რომ ბათუმს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ადგილი შეემატა და ხშირი სტუმარი ვიქნები, რა თქმა უნდა, როგორც აქამდე აწიხო ბითუმეთეს ამ ადგილის. Მადლობა რეპორტერს.